მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ეამბები. ეამბები, სულ ახალი ტექნიკა, სულ ახალი ამბები. და დღევანდელ გადაცემას საგანგებო სიტუაციით ვიწყებთ ჩვენი კორესპონდენტის სპეციალური რეპორტაჟით მოვლენათა ეპიცენტრიდან ჩაგვერთვება. კატო? ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით ელიტის შოურუმში, სადაც მომხმარებლების საეჭვოდ უცნაური ქცევა შეინიშნება. ფიქსირდება ხალხის გადაჭარბებული ემოციები და აუხსნელი ქმედებები. ადგილზე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები, ასევე გამომძიებელიც, რომელიც საქმის ვითარებაში გარკვევას ცდილობს. ამ და სხვა მოვლენათა განვითარების შესახებ ჩვენ სულ ცოტა ხანში დაუბრუნდებით. მადლობა, კატო. ახლა კი ჩვენს ეთერში უპრეცედენტო გმირობის შესახებ უნდა გიამბოთ. ახალი თაობის გმირი. ასე შერაცხეს რობოტი მტვერსას რუტი, რომელმაც მაცივარი დააგორა და ოჯახი ქურდისგან იხსნა. საყიდლებზე ვიყავით გასული და რო დავბრუნდით, დავინახეთ ქურდი ეგდო ძირს, თავში მაცივარი ქონდა მორტყული და ეს ჩვენი გმირი მტვერსას რუტიც ფეხზე ეჯახებოდა. ასეთი აგრესიული არასდროს მომახავს. არა და ზოგადად ისეთი მშვიდია, სახლში როა ვერ გაიგებ. და როგორც მათყობინებენ შოურუმში, ვითარება კიდე უფრო მძიმდება. კატო? ჩვენ ვხედავთ ახალი სმარტფონებით ინფიცირებულ მომხმარებლებს, თუმცა ჯერჯერობით მათთან კომუნიკაციის დამყარება ვერ ხერხდება. დაძაბული ამბების შემდეგ გულის ამაჩუყებელი ისტორიის დროა. მანათობელი კლავიატურა, ფლეშ მეხსიარების ბარათი, გეიმინგ მაუსი, ხმის დამხშობი ყურსასმენები. ეს იმ ტექნიკათა მცირე ჩამონათვალია, რომელიც 8 თვის გიორგიმ მშობლების ტელეფონით სახლში გამოიძახა. ზოგადად ტელეფონს ესე არასდროს ვუტოვებთ, უმეთვალყურეოდ. მაგრამ რაღაცნაირად გამოგვეპარა, მაინც. სამდენი ყუთი რომ დავინახე, თავში 1000 აზრმა გამიელვა. მოდი თავს შევიკავებ და ვიტყვი, რომ ეს უბრალოდ უცნაური დამთხვევა იყო. უკვე ერთი თვეა გაიძახის, ახალი მონიტორი შევიძინოთ. ხო, ისედაც ვაპირებდით ახალი ტექნიკის შეძინას. ბავშვური ვახუნჯობა თუ კარგად დაგეგმილი საქმე. ამაზე ზუსტი პასუხი არავის აქვს. თუმცა ეს ამბავი კარგად დასრულდა. ოჯახი შეძენილი ტექნიკით კმაყოფილია. დავუბრუნდებით საგანგებო რეპორტაჟს. კატო? გილოცავთ, საქმე გახსნილია, როგორც ექსპერტ კრიმინალისტებმა მაცნობეს. ყველაფრის მიზეზი ახალი ტექნიკით გამოწვეული გულწრფელი აღმოვანება გახდა. ეს გახლავთ სულ ახალი ტექნიკის, სულ ახალი ამბები ელიტისაგან. ყოველთვის ახალი ინოვაციური ტექნიკის სიახლეები და არა მარტო ტექნიკის, მუდამ თქვენ ეთერში, მუდამ თქვენ გვერდით სულ ახალი ამბები ელიტ ელექტრონიკსი ტექნიკის პირველი არხი მომავალში ხოთრამდე სოფლიო და საქართველო.